Ყველა ყურადღება ახლო აღმოსავლეთისკენაა მიმართული, რადგან მსოფლიო ლიდერები გაეროში შეიკრიბნენ ისრაელსა და ლიბანს შორის მზარდი დაძაბულობის განსახილველად. და ამასობაში, როგორც IOC4 News English-მა შეიტყო, მიმდინარეობს ახალი გეგმების შემუშავება ლიბანში გაეროს სამშვიდობო ძალების ჩანაცვლების შესახებ. IOC4 News English-ის მიშელ კეკე დეტალებს გვაწვდის. ისრაელსა და ჰეზბოლას შორის ახალი ცეცხლის შეწყვეტა მყიფედ ნარჩუნდება და შეთანხმებამდე ცოტა ხნით ადრე გაეროს უშიშროების საბჭომ ორშაბათს გვიან ღამით საგანგებო სხდომა გამართა. ეს მოვლენები წარმოადგენს საშიშ და შემაშფოთებელ ესკალაციას, რომელიც პირდაპირ არღოს მტრულობის შეწყვეტას. შეერთებული შტატების მიერ 16 აპრილს გამოცხადებული შეთანხმება და მყიფე დიპლომატიური ძალისხმევის შერყევა, რომელიც მიზნად ისახავდა სიტუაციის დეესკალაციას. ამ საერთაშორისო ლიდერებისთვის შეშფოთება იზრდება ძალადობის ესკალაციის გამო, რადგან ჰეზბოლამ გააფართოვა სარაკეტო დრონებისა და რაკეტების შეტევები ისრაელზე, ხოლო ისრაელი უფრო შორს შეიჯრა ლიბანში და გააფრთხილა ბეირუთის სამხრეთ გარეუბნების დაბომბვის შესახებ. მოდით პირდაპირ ვთქვათ, ეს არის ჰეზბოლა, რომელსაც ირანი უჭერს მხარს. მოდით თავიდანვე გავიხსენოთ, რომ სწორედ ირანის მხარდაჭერილი ჰეზბოლაა პასუხისმგებელი მტრულობის დაწყებაზე, რომელმაც ლიბანი და ლიბანელი ხალხი ჩაათრია ომში, რომელიც მათი არ არის. ჩვენ ამას ერთმნიშვნელოვნად გმობდით. ზუსტად ისე, როგორც დღეს გმობთ ჰეზბოლას მიერ ისრაელის ტერიტორიაზე განხორციელებულ გაგრძელებულ თავდასხმებს. ჩვენ ვცნობთ ისრაელის უფლებას დაიცვას თავი ჰეზბოლას თავდასხმების წინააღმდეგ. თუმცა არაფერი ამართლებს მის სამხედრო ოპერაციებს ლიბანში, მათ მასშტაბებს, ათასობით სამოქალაქო პირის დაღუპვასა და დაშავებას, მოსახლეობის იძულებით გადაადგილებას, ან ლიბანის ტერიტორიის კიდევ უფრო ღრმა ოკუპაციას. ეს ისრაელის მხრიდან სერიოზულ სტრატეგიულ შეცდომას წარმოადგენს. მთელი მსოფლიო კიდევ ერთს ელოდებოდა. მაშინ ოსა მთელი მსოფლიო ელოდებოდა მორიგ მოლაპარაკებებს, რომელიც 2 ივნის აშეშიკოსის დედაქალაქში იყო დაგეგმილი, ისრაელი მეთოდურად აფართოებდა ოკუპაციის ზონას და მიწასთან ასწორებდა მთელ დასახლებებს, როგორც მისი დამწვარი მიწის ტაქტიკის ნაწილი. პრობლემა ჰეზბოლაა. დაასახელეთ ისინი. ისრაელი ერთ დილას არ გაღვიძებულა და არ გადაუწყვეტია ლიბანში შესვლა, იმიტომ რომ ასე უნდოდა. ესკალაცია ჩვენ არ გვინდა. ლიბანის ტერიტორია ჩვენ არ გვინდა. ისრაელი არ ეძებს კონფლიქტს ლიბანის ხალხთან თან. პრობლემა ჰეზბოლაა. და ამ ოთახში ბოლოს 3 გამომცვლელი ვერ ახსენეს ჰეზბოლა. პაკისტანის ელჩი, ქალბატონო პრეზიდენტო და ლიბანის ელჩი. თითქოს ვერავინ დაასახელა ეს. მაგრამ სწორედ ეს იყო მიზეზი, რის გამოც სხვა არჩევანი არ ქონდა, რომ ლიბანში შევსულიყავით. პრობლემა ჰეზბოლაა. დაასახელეთ ისინი. ამასობაში, როგორც I24 News English-ისთვის გახდა ცნობილი, სამხრეთ ლიბანში მოქმედი გაეროს სამშვიდობო ძალა, რომელიც ცნობილია როგორც UNIFIL, შესაძლოა მალე ჩანაცვლდეს. News English-ის მიერ მოპოვებული წერილის მიხედვით, რომელიც გაეროს უშიშროების საბჭოს გაეგზავნა. გაეროს გენერალურმა მდივანმა ანტონიო გუტერეშმა გაეროს უშიშროების საბჭოს შესთავაზა. შეიქმნას ახალი ძალა UNIFIL-ის ნაცვლად, რომელიც ამჟამად დაახლოებით 7500 სამშვიდობოს განალაგებს ლურჯ ხაზთან, ლიბანისა და ისრაელის საზღვართან და 1978 წლიდან ფუნქციონირებს. გასულ წელს აშშ-ის ზეწოლის შედეგად უშიშროების საბჭომ გადაწყვიტა UNIFIL-ის საქმიანობის შეწყვეტა 2026 წლის ბოლოს. ახალი წინადადება, როგორც ჩანს, შემოვლით გზას თავაზობს, ახალი მისიის შექმნით სხვა ჩარჩოში. წერილში გაეროს გენერალური მდივანი 3 განსხვავებულ ალტერნატივას თავაზობს ახალი ძალისთვის. ეს ალტერნატივები მერყეობს ყოვლისმომცველი ძალიდან, რომელიც პატრულირებას და ესკალაციის ფიზიკურ აღკვეთას უზრუნველყოფს, უფრო შეზღუდულ ვარიანტამდე, რომელიც ძირითადად დაკვირვებასა და ანგარიშგებაზე იქნება ორიენტირებული. ეხლა ჩვენთან ერთადა ჰუსეინ აბდულ ჰუსეინი, კვლევის თანამშრომელი დემოკრატიების დაცვის ფონდიდან. ეხლა როგორც ხან მოისმინეთ, ცნობები მიუთითებს, რომ მიმდინარეობს განხილვები ლიბანში გაეროს სამშვიდობო ძალის ჩანაცვლების შესახებ. ჩემი კითხვა თქვენთვის ასეთია: რატომ განიცდის UNIFIL ეხლა განახლებულ ყურადღებას და რა არის მისი საქმიანობის მთავარი პრეტენზიები ისრაელისა და ლიბანის საზღვარზე? გაეროს გენერალური მდივნის მრავალი წინადადება. ერთ-ერთი მათგანი ისაა, რომ UNIFIL ან რაღაცა მსგავსი, რომელიც ორივე მხარის მიერ საზრდ არღვევებზე ანგარიშს აბარებს, უნდა განთავსდეს იქ. ეხლა UNIFIL იქ 1978 წლიდან იმყოფება და შედეგები ისეთი ბრწყინვალე არ არის, როგორც ჩვენ გვინდა იყოს. თუ როგორც გენერალური მდივანი ამბობს, იქ უნდა იყოს უფრო ყოვლის მომცველი ძალა, რომელიც რეალურად შეძლებს საზღვართან ჰეზბოლას ტერორისტების მოძებნასა და განიარაღებას. ფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება კარგი იდეა ჩანდეს, არ იმუშავებს, რადგან
ესეთი ნებისმიერი მოქმედება დაზორვას საჭიროებს. ვერ შეძლებ უბრალოდ ჯარისკაცები იქ დააყენო და ელოდო, როდის გამოჩნდება ჰეზბოლა შეიარაღებული, რომ მერე დაიწყო მათი დევნა. ამიტომ ფიქრობ, ესეთი ძალა, საერთაშორისო სამშვიდობო ძალა, მუშაობს მხოლოდ მაშინ, როცა გაქვს მოსახლეობისგან დაცლილი დემილიტარიზებული ზონა, როგორიცაა სირიასა და ისრაელს შორის. ან შეიძლება როგორც ორ კორეას შორის. მაგრამ გაეროს ძალების უბრალოდ ადგილობრივ მოსახლეობაში მოძრაობა არ მგონია, რომ ეს ადრე მუშაობდა. არც მგონია მომავალში იმუშავებს. თუ ახალი საერთაშორისო მექანიზმი ჩაანაცვლებს UNIFIL-ს, რა უნდა გააკეთოს სხვანაირად, რომ ჰეზბოლას არ მისცეს სამხრეთ ლიბანში სამხედრო ძალის აღდგენის საშუალება? UNIFIL შეიქმნა გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციით. ვფიქრობ, ნებისმიერი მსგავსი ძალა ასეთივე რეზოლუციას მოითხოვს. არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს შესაძლებელია. არ ვარ დარწმუნებული, რომ ვაშინგტონი დაეთანხმება, რადგან იცით, ჩვენ ვიყავით ისინი, ვინც პირველი UNIFIL გააუქმა. ასე რომ ჩვენთვის აზრი არ აქვს, რომ განვაახლოთ ან შევქმნათ კიდევ ერთი UNIFIL სხვა სახელით. ის მექანიზმი, რაც ნებისმიერ საერთაშორისო ძალას დასჭირდება, როგორც თქვი, მათ ადგილზე ბევრი დაზორვა დასჭირდებათ და მზად უნდა იყვნენ, რომ ხალხი დაკარგონ. არ ვარ დარწმუნებული, რომ იმ ქვეყნებს, რომლებიც ჩვეულებრივ აგზავნიან თავიანთ ჯარს, გონიათ, რომ მათი ჯარისკაცები უბრალოდ დასხდებიან და დააგურდებიან. მოისურვებენ კი რომელიმე ამ ქვეყნებიდან, თქვათ ესპანეთი, საფრანგეთი ან იტალია, იცით ან ირლანდია, ესენი არიან, ვინც ამჟამად UNIFIL-ში მსახურობენ, მზად არიან დაიწყონ ან ჩაერთონ სროლაში ჰეზბოლასთან და შესაძლოა რამდენიმე ჯარისკაცი დაკარგონ. არ ვფიქრობ, რომ ეს მოხდება. მგონია, რომ ეს ფანტაზია. ამ ეტაპზე, ეს უკვე ზღაპარს გავს, რომ ძალას ნამდვილად შეუძლია გააკეთოს ის, რაც ლიბანის არმიას დიდი ხანია უნდა გაეკეთებინა. რაც რა თქმა უნდა მაძლევს საშუალებას გადავიდე იმ მოლაპარაკებებზე, რომელსაც განსაკუთრებით იმ შედეგების გათვალისწინებით, რაზეც ახლა საუბრობენ, თუ ასე გვინდა დავარქვათ ტრამპსა და ნეთანიაჰუს შორის, ძალიან დაძაბული სატელეფონო საუბარი ორშაბათს ისრაელის მოქმედებებთან დაკავშირებით ლიბანში, რაც ჰეზბოლას ცეცხლს მოჰყვა ისრაელის მიმართულებით. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება შეიცვალოს დღევანდელ მოლაპარაკებებში, თუ საერთოდ რამე შეიცვლება? ფიქრობ, რაც გუშინ ვიხილეთ, უბრალოდ მცირე დაბგოლება იყო. ვაშინგტონში ვიღაცამ და ბეირუთში ვიღაცამ გახსნა მესამე არხი, შეიძლება ფარული არხიც კი, რომელიც გვერდსულის იმ არსებულ არხს, რომელსაც პრეზიდენტი აუანი და პრემიერ-მინისტრი სალამი მართავენ. ვიღაცამ ესაუბრა სპიკერ ნაბიჰ ბერის, რომელმაც ჰეზბოლას სახელით ილაპარაკა. და მოხდა გაუგებრობა, რომ თითქოს მათ წამოაყენეს სრული და აბსოლუტური ცეცხლის შეწყვეტის იდეა, რაზეც ისრაელს ხელი არასდროს მოუწერია. ასე რომ ეს იყო გაუგებრობა, ეს იყო მცირე დაბრკოლება, იმედი მაქვს დღეს ისინი გააგრძელებენ იქიდან სადაც შეჩერდნენ. მე ვფიქრობ, ყველა მხარე თანხმდება ერთ მიზანზე. ჰეზბოლა უნდა განიარაღდეს. ლიბანის კაბინეტს აქვს 3 მოქმედი რეზოლუცია, რომლებიც განსაზღვრავს, რომ ჰეზბოლა უნდა განიარაღდეს და დაიშალოს. და მე ვფიქრობ, ამ მოლაპარაკებების მიზანია დაეხმაროს ლიბანის თავრობას და ლიბანის შეიარაღებულ ძალებს, რომ განახორციელონ საკუთარი რეზოლუციები და რა თქმა უნდა გაატარონ გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1701. კარგი, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩვენთან შემოერთებისთვის. ჰუსეინ, ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსაზრების მოსმენა. მადლობთ.